აღნიშნული კონფერენცია მნიშვნელოვანია იმით, რომ ჩვენ გვყავს 10-ზე მეტი უცხოელი ექსპერტი გერმანიიდან, ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან, რომლებიც გაგვიზიარებენ ევროპულ გამოცდილებას, თუ როგორ უნდა შევქმნათ თანამედროვე ინფრასტრუქტურული პროექტები. Აქ საუბარი იქნება როგორც ევროპული სტილის საგზაო სამუშაოებზე და უშუალოდ მშენებლობის პროცესზე, ასევე გზების მოვლაშენახვასთან დაკავშირებულ საკითხებზე, დაპროექტებასთან დაკავშირებულ საკითხებზე, რასაც თანამედროვე ევროპული სტანდარტები ცნობს. ხდება ძალიან მდიდარი ინფორმაციის გაცვლა, ძალიან ბევრი ქვეყანა მონაწილეობს. ეს კონფერენცია ტარდება ინფრასტრუქტურისა და რეგიონალური მართვის სამინისტროს ორგანიზებით და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება იმისათვის, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები იქნას დანერგილი, არამხოლოდ ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებისას, არამედ შემდგომი მოვლაპატრონობის და მონიტორინგის სისტემების დანერგვის მიზნით. მიუხედავად იმისა, რომ დიდი ტრადიციები არსებობს ქალაქში ინფრასტრუქტურის განვითარების, მეცნიერულ დონეზე და თანამედროვე საქმიანობის დონეზე ძალიან ბევრ რამეში გვაქვს ჩამორჩენა. ჩვენი მიზანია, რომ სწორედ აი ამ კუთხით მოხდეს ამ სიახლეების ქალაქში დანერგვა, იმისათვის, რომ ქალაქში კომფორტული გახდეს ნებისმიერი მოქალაქისთვის ცხოვრება.